თქვენ უსმენთ სათემო რადიოს. ეს არის სივრცე, სადაც ვსაუბრობთ კულტურაზე, ხელოვნებაზე, სოციალურ და ჯანდაცვის გამოწვევებზე, ქალთა საკითხებზე, ეკონომიკასა და პოლიტიკაზე, ახალგაზრდულ ინიციატივებსა და სპორტზე. აქ ისმის დევნილთა ხმა და მათი ისტორიები. ჩვენ ვსჯელობთ თქვენს ყოველდღიურობაზე, გიზიარებთ სიახლეებსა და პრობლემებს, ვეძებთ გზებს უკეთესი მომავლისთვის. სათემო რადიო, ხმა, რომელიც თქვენ გეკუთვნით. მოგესალმებით ძვირფასო რადიომსმენელებო, ჩვენო მაყურებლებო, იმიტომ რომ ჩვენი რადიო არა მარტო ისმინება, ამის ნახვაც არის უკვე შესაძლებელი. ეს გახლავთ ხონი სათემო რადიო, რომელიც მხარდაჭერილია DVD International-ის მიერ. DVD International გახლავთ ჩვენი სპონსორი, რომელიც მხარს უჭერს ჩვენ რადიო გადაცემებს და საერთოდ ჩვენს ხონის სათემო ცენტრს, სადაც სერიოზული საგანმანათლებლო პროცესები მიმდინარეობს. ჩვენ გადაცემათა ციკლში, ამ თვის გადაცემათა ციკლში ძირითადად პედაგოგები გვყავს და ამჯერადაც ესეთი არაჩვეულებრივი პედაგოგი, მენეჯერი საგანმანათლებლო სისტემის, სკოლის დირექტორი მოვიწვიეთ, ქალბატონი მანანა მიქაძე, რომელიც გახლავთ პატარა ჯიხაიშის საჯარო სკოლის დირექტორი. ქალბატონო მანანა, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისათვის, რომ დრო გამონახეთ, დაგაკარგინეთ, ასე შეიძლება ითქვას, დღევანდელი დღე, ვიცი რა რთულია სკოლის დირექტორისთვის. პრაქტიკულად ზაფხულიც კი არ არსებობს სკოლის დირექტორისთვის და დასვენების დღეც არ არსებობს და როცა სასწავლო პროცესია აქტიური, მით უფრო. ქალბატონო მანანა, პირველ რიგში მოგვიყევით თქვენ შესახებ, თქვენი პატარა ავტობიოგრაფია, გავეცნოთ რადიომსმენელებს და მაყურებლებს და როგორ მოხვედით სკოლამდე, ამის შესახებ რო გვითხრათ. მოგესალმებით ბატონო დავით, მივესალმებით თქვენს მსმენელებსაც, უღრმესი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. ჩემი პირველი პროფესია არ გახლავთ პედაგოგობა, პროფესიით ინჟინერი გახლავათ. 93-98 წელს შინელებში მაქვს დამთავრებული ქუთაისის ტექნიკური ინსტიტუტი. და ჩემი პროფესიით სულ რამდენიმე თვე ვიმუშავე. გახლავთ ასეთი ქუთაისში ფაბრიკა იმერი. კი, როგორ არა, საკმაოდ. ფაბრიკაში ვმუშაობდი პირველ ჯერჯერ შევედი როგორც მკერავი, ჩვეულებრივი, მერე მწუნდებელი გახლით და ბოლოს ტექნოლოგი. და საკმაოდ კარგი გამოცდილება მივიღე იმ პერიოდში. ეს ფაბრიკა გერმანელების შეკვეთებს კერავდა და საკმაოდ და ბევრ სერიოზულ შეკვეთას კერავდა სხვადასხვა წლებში. სერიოზულ შეკვეთებს აკეთებდნენ და აი იქ გამომიმუშავდა ეს გერმანული, ხო იცით, დროის ზუსტად დაგეგმა. ხონელი ხართ, ხო? პატარა ჯიხაისიდან ვარ თვითონ ის სკოლა მაქვს დამთავრებული, რომელ სკოლასაც მე ახლა ვხელმძღვანელობ. რა მაგარია. კი ბატონო. ნუ მე რაღაცა პერიოდი არ მიმუშავია, მერე აქვე საკონტრაქტო სამსახურში. მე უნდა უთხრა რადიომსმენელებს, რომ სკოლის დირექტორი ყავთ, რომელიც იყო ჯარის თანამშრომელი და წელიწადნახევარი იმუშავეთ ჯარში. აი ჯარში რას აკეთებდით? ჯი-ერთის თანამშრომელი გახდით მე და ჯი-ერთში იქ უკვე საკანცელარიო საქმეები იყო ძირითადად. ასეთლა მებრძოლი არა ხართ ესე იგი? არა, ისე დავდიოდით, სროლებზეც დავყავდით და ვარჯიშებიც გვქონდა, მაგრამ ჯი-ერთში მაინც ისეთი რაღაცები იყო თავმოყრილი, რასაც მეტი დრო ოთახში ყოველხნა ჭირდებოდა და ამიტომ უფრო მეტად იმ საქმეებს ვასრულებდი, თუმცა ნორმატივებს მეც ჩვეულებრივ ვაბარებდი. კი ბატონო, ეგ მასე მარტივი მოხვედრა არ ხდება. არა, არა და იქ კომპიუტერიც რო კარგად მესმოდა, ის საქმის წარმოების საქმეები და რაღაცები, პირადი საქმეები, ძირითადად ჩემ ხელში გადიოდა ყველაფერი და ასე რომ აქაცაც გარკვეული გამოცდილება მივიღე და ცოდნა დამიგროვდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი იყო ის ბატალიონი, სადაც მე ვმსახურობდი და ბევრი ადამიანი, 200-ზე მეტი თანამშრომელი იყო იმჟამად. ნუ იქედანაც წამოვედი და ბოლოს და ბოლოს მოვხდი სკოლაში. სკოლაში თვითონ პედაგოგად თავიდან არ მოხვედრილვარ, ვიყავი საქმის მწარმოებელი და ისტ-საც ვასწავლდი კომპიუტერულ ტექნოლოგიებს. შემდეგ მათემატიკა მიყვარს ძალიან და ჩავაბარე. პედაგოგის გამოცდები? პედაგოგის გამოცდა ჩავაბარე და დაწყებით კლასებშიც აქამდე უკვე ვასწავლი მე მათემატიკას ბავშვებს. აი ეს ჩემი მცირე. კი ბატონო, რაც შეეხება სკოლის დირექტორობას, ეს საკმაოდ საპასუხისმგებლო თანამდებობაა ნამდვილად, რა ვიცი, პრაქტიკულად ალბათ სკოლის დირექტორს მშვიდად არ ძინავს, შეიძლება ითქვას. ხო, რაღაცა რამდენიმე წელი, სანამ სკოლა გაიმართებოდა, ასე რომ ვთქვათ, ჩემს ხელში,. ფაქტიურად არც დამისვენია ზაფხული, ასე მგონია, ასე მგონია. და ეხლა მესამე წელია სკოლის დირექტორი ხარ, თუმცა როგორც ვიცი, მანამდე მოვალეობას ასრულებდი. მანამდე მოვალეობას ვასრულებდი. და ისა ჩემ დროს შემოვიდა ახალი კადრები სკოლაში. ახალგაზრდა კადრები. ერთ-ერთი თქვენი რესპონდენტი იყო. ხო, ნოდარი ბარაბაძე არაჩვეულებრივი ახალგაზრდა ნამდვილად, ესე იგი, როგორაა შეყვარებული მათემატიკაზე, ფიზიკაზე, სწავლაზე, მოსწავლეებზე, პროფესიაზე და ბავშვებზე. ამის გარეშე ალბათ სკოლაში ადგილი არა გაქვს. მე ვფიქრობ, რომ თუ კადრები არა გყავს, კარგი კადრები სკოლაში, ცოტა ძნელია, რომ გამართო სასკოლო მუშაობა. ძალიან ძნელია ეხლა ეგრეთ წოდებული პრესტიჟული სკოლებიც რო არის ქუთაისში და თბილისში, ძალიან ისეთი თიცე ჩამოსათვლელია კარგი პედაგოგი, რომ მეტი არ შეიძლება. აი ეს რა არის სკოლის დირექტორობა, რა პასუხისმგებლობაა? მაინც ასეთი ამდენჯერ ვახსენეთ ეს პასუხისმგებლობა. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ყველანაირ პასუხისმგებლობას მოიცავს. იქ ბავშვის უსაფრთხოებას, სწავლის ხარისხს მოიცავს, გარემოს მოიცავს, რესურსებს, რა ვიცი, კადრებს, ამ ყველ მშობლებთან ურთიერთობები. უამრავი საკითხი. თავიდან სანამ მე ხელმძღვანელი გავხდებოდი, ჩვენ არ გვქონდა ინკლუზიური მიმართულებით არანაირი გამოცდილება და პირველი მოსწავლე რომ მივიღეთ, ცოტა კი შემეშინდა კიდეც, რომ არც სპეცმასწავლებელი გვყავდა და რა თქმა უნდა მერე დაგვჭირდა და მივიღეთ, ავიყვანეთ. მაგრამ აი ამ მიმართულებითაც საკმაოდ დავიხვეწეთ და განვითარდით მთლიანად სკოლის კოლექტივი. მეც მაქვს მათ შორის ეს გამოცდა ჩაბარებული და რამდენიმემ ჩააბარა. მაგრამ მარტო გამოცდა ხომ არ არის, იქ უამრავი რაღაცა დეტალია ისა, რაც უნდა დასხდნენ ეს პედაგოგები და უნდა განიხილონ ამ ბავშვებთან დაკავშირებით. იქ მშობლის მიმღობლობა ზოგს არც კი ქონდა მშობელს მიმღებლობა, მაგრამ რაღაცნაირად ჩვენი მიდგომებით, ჩვენი მუშაობა ჭირდება უამრავ. ძალიან დიდი მუშაობა, რომ მშობელიც წამოვიდეს იქეთკენ, რომ მისი შვილისთვის ესე ჯობია და ესე უნდა გავაკეთოთ. ერთად უნდა გავაკეთოთ მარტო ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზამთ. და გვყავს უკვე რამდენიმე მოსწავლე და საკმაოდ რესურსებიც დაგვიგროვდა ამ მიმართულებით, გამოცდილებაც და უკვე ვიცით დროულად ამ ყველაფრის აღმოჩენა დაუშვათ და ამაზე რეაგირებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამას დიდ მნიშვნელობას. სკოლას რამდენად უმკლავდებით, გნებავთ მატერიალურ-ტექნიკური ბაზით, გნებავთ კონტინგენტით, როგორც მოსწავლეების, ასევე მასწავლებლებით. ეს ყოველთვის გამოწვევაა სოფლის სკოლაში, მოდი პირდაპირ ვთქვათ. რამდენად არის სტანდარტები ევროპული, რამდენად არის ინოვაციები დანერგილი სკოლაში, ამ მხრივ უამრავი მუშაობა გჭირდებათ ალბათ. თქვენთან რამდენადაა ეს ყველაფერი დამაკმაყოფილებელი? ეხლა რაც შეეხება სკოლის შენობას, 2006 წელშია ბოლოს რეაბილიტირებული და ნელ-ნელა მიდის ეს რეაბილიტაციის პროცესი, თქვენც კარგად მოგეხსენებათ და ნელ-ნელა ყველა სკოლაში შემოვა ეტაპობრივად, მაგრამ ამ ეტაპზე დამაკმაყოფილებელია, მე ასე ვთვლი. ამ მიმართულებით ჩვენი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. ინოვაციებსაც რაც შეეხება, ხომ გითხარით, ეს ახალ კადრებზე, მასწავლებლებზე, მათ გამოწვევაზე, მათ მუშაობაზეა დამოკიდებული და ნელ-ნელა თითოეული მასწავლებელი ნერგავს. თუმცა ჩვენ ყოველ პარასკევს ვიკრიბებით, განვიხილავთ იმ პრობლემებს, გადაჭრის გზებს, უზიარებთ ერთმანეთის გამოცდილებას და ამ მიმართულებით აი ძალიან დავიხვეწეთ, მე ასე ვფიქრობთ. ვფიქრობ, იმიტომ რომ არ ვმალავთ იმ პრობლემებს, რაც სკოლაშია, იმ გამოწვევებს არც ერთი მასწავლებელი და რაღაცნაირად ვცდილობთ, რომ მოვაგვაროთ. ვცდილობთ, რომ ვიფიქროთ. დიახ, ეს თვითონ კონტინგენტი ყოველ წელს სულ არის საუბარი იმაზე, რომ მცირდება და მცირდება. არა, ჩვენ შემთხვევაში გაიზარდა. მართლა? უი, რა საინტერესოა. ნელ-ნელა გაიზარდა, იმიტომ რომ მოსწავლეთა რიცხვი იზრდება, რა მაგარია, იმიტომ რომ ყველა სკოლა წუწუნებს, ქალაქის სკოლებიც კი, რომ მცირდება. მე ვერ გეტყვით, მაგრამ წელს შარშან მქონდა შემთხვევა, რომ მეზობელი სოფლიდან გადმოვიდა ორი მოსწავლე, წელსაც გადმოვიდა ორი და ორი და ოთხი მოსწავლე ძალიან ბევრს ნიშნავს. დამერწმუნეთ პატარა სკოლისთვის. რამხელა სკოლაა? აბა რამდენი მოსწავლე? ცხრა კლასის 45 მოსწავლე გვყავს ამჟამად. ცხრა კლასი გვქონდა, უკვე საბაზო საფეხური 10 კლასი გახდა. ის ბავშვებიც ჩვენთან დარჩენ და სხვათა შორის წელს 15 სექტემბერს რომ მივედი სკოლაში, რამდენიმე მშობლიდან მქონდა ისეთი შემოთავაზება, რომ თითქოს სურთ, რომ საშუალო სკოლად გადაკეთდეს და რამდენად არის შესაძლებელი, რა ვიცი, ვიფიქრებ ამაზე. აა, თქვენ არა გყავთ მე-11 მე-12, ხო? არა, მე-11 მე-12 არა გვყავს და რატომღაც ძალიან სურთ მშობლებს, იმიტომ რომ ეტყობა იმდენად დაცულად გრძნობენ მათი შვილების. ჩვენთან, რა ვიცი, სოფელში. აბა, სად მიდიან ეს ბავშვები მეათე კლასის მერე? ან მიდიან მეზობელ სოფლებში, ან მოდიან აქ ჩვენთან ხონის რომელიმე საჯარო სკოლაში, ან ზოგჯერ აირჩიან პროფესიული სასწავლებელი და ქუთაისში გადავიდნენ. და ამ მიმართულებითაც, აი ძალიან მინდა რა ხან მშობლების სურვილია, რამდენად იქნება ამის შესაძლებლობა არ ვიცი, მაგრამ ნახოთ, მომავალი გვიჩვენებს. დაწყებითების კონტინგენტი თუ არის ბავშვები? კი, წელს 4 ბავშვი გვყავს, შარშანაც 4 გვყავდა. სხვაგან უფრო ცუდი სიტუაცია და მდგომარეობა და ახლა რაც არიან ბავშვები, ყველანი მოდიან ჩვენთან, სხვაგან არ გადაყავთ ამ ეტაპზე. ალბათ, რა ვიცი, მოსწონთ ის ჩვენი პედაგოგიური მიდგომები, დამოკიდებულებები, სხვათა შორის მშობლები საკმაოდ აქტიურად გვყავს ჩართული, ინფორმირებულიც ყველანაირად არიან, ძალიან ყურადღებიანი დამრიგებლები გვყავს, თვითონ მასწავლებლებიც და აი ეს უსაფრთხოება მე მგონი ყველაზე მთავარი უნდა იყოს ბავშვების უსაფრთხოება სკოლაში. მერე განათლება და მერე მისი ხარისხი და ასე შემდეგ. ქალბატონო მარიანა, გარდა იმისა, რომ სკოლის დირექტორი ხართ, ოჯახი გაქვთ ადამიანს, რაღაცა ისა. ამ ხრივ რამდენად თავსებადი და უშუალოდ რომ მთლიანად უნდა ეკუთვნოდე ხო ალბათ სკოლას, ასე ოჯახსაც ჭირდებით. რამდენად ათავსებთ საოჯახო საქმეებს? აი მეტნაკლებად ვათავსებ უკვე. იმ პედაგოგიურ მოღვაწეობასაც, იმ ხელმძღვანელობასაც, ის ბავშვებთან ურთიერთობა, მშობლებთან, რაღაცნაირად უნდა მოახერხო და უნდა გადაანაწილო. ყველას უნდა აკმარო დრო, ყველას უნდა აკმარო ენერგია და ვახერხებ ამ და აი სოფლის მეურნეობა თუ გაქვთ ოჯახში. კი, ვეწევით. რა თქმა უნდა. ხო და ამასაც ყველანაირად. გეხმარებათ ალბათ ოჯახის სხვა წევრები, ხო? თუ გეხიდებიან. კიდე დამატებით გეტყვით ჩემს სხვა მიმართულებებსაც. მე ძალიან მიყვარს სპორტი და ძალიან აქტიური ეგ ვიცი. სპორტი გიყვართ, აქტიური ხართ და როგორც ვიცი, პედაგოგთა რაღაც ოლიმპიადები ტარდება რესურს ცენტრის მიერ და იქ ხართ ძალიან წარმატებული. კი ბატონო. მე როგორც ვიცი, ფრენბურთისაც თამაშობთ. ჩვენი მერია ყოველ წელს ატარებს პატარა ოლიმპიადასავით სარვამარტოდ ქალებისთვის და რამდენიმე გუნდი იკრიბება და მე გახლავთ რესურს ცენტრის გუნდში უკვე 10 წელია და 3 წელია ვარ ნაკრების კაპიტანი. კაი, რას ამ ფრენბურთელი ხართ? კი ბატონო, მოყვარულ დონეზე, სხვა შორის არ ვიცოდი მანამდე ფრენბურთი, მაგრამ მერე ისა რა ქვია. ეს სკოლებს შორისაა ეს შეჯიბრი? ნახე, რესურს ცენტრს ცალკე ერთი გუნდი ყავს, მერიას, საკრებულოს და ასე შემდეგ. აა და სკოლებს შორის შეჯიბრებებს ვიცი ეწყობა, კი, სხვათა შორის და მანდაც ვიღებ მონაწილეობას, მაგრამ ეს რაღაცა ისეთი სახალისოა ჩვენთვის, ძალიან ძალიან მიყვარს ყოველთვის ეს ერთი კვირა, 8 მარტის პირველი კვირა ძალიან აა ქალბატონებისთვის ეწყობა ესე იგი, ეს არ ვამარტო. ძალიან კაი საზეიმო და ბოლოს გვირგვინდება მეორე განყოფილებას გვაქვს და ხო და ანუ თქვენ იგებთ სულ? ვერ ვიგებთ, მაგრამ მთავარია მოგება ხო არა, მთავარი მონაწილეობის მიღება. თავიდან იყო როგორ იცი, ნარდი, შაში და ფრენბურთი, ეს სამ სახეობაში ტარდება და სამივეში გახლდით მე და ერთი სამი წელიწადი პირველი მეორე ადგილები ყველაფერში რომ წამოვიღე, მერე დებულება შეიცვალა ჩემს გამო. ოი. და აბა რაში თამაშობთ? მარტო ფრენბურთს? მხოლოდ ფრენბურთში მომწონს ეს, ძალიან მომწონს. კი ბატონო. ესეთი აქტიურობა. ქალბატონო მანა, გითხარით, რა არის წარმატებისათვის აუცილებელი, იმიტომ რომ თქვენ ნამდვილად ხართ წარმატების ფორმულა, იმიტომ რომ იწყებთ ადამიანი ცხოვრობთ სოფელში, სადაც დადიოდით სკოლაში, დაამთავრეთ სკოლა, ბრუნდებით შემდეგ თქვენ სოფელში და ხდებით სკოლის დირექტორი. რა თქმა უნდა, ხა ეს არის გარკვეული, ეხლა არ ხდება ხო ასე უცებ, ამ გამოცდების ჩაბარებაც იმასაც უამრავი რამე ჭირდება, შრომა ჭირდება. რა არის წარმატების ფორმულა? წარმატების ფორმულა? ნიჭიერება ერთი, აუცილებლად, მაგრამ შრომის მოყვარე თუ არა ხარ, რა ვიცი, შრომის მოყვარობის გარეშე არაფერი არ ხდება. ამიტომ ყოველთვის მაქსიმალური მინდოდა მიმეღო, რის კეთებასაც დავიწყებდი, აუცილებლად იმდენი შრომა უნდა ჩამედო, რომ მე უნდა გამემარჯვებინა და მიმეღო მაქსიმუმი იქედან. როგორი მოსწავლე იყავით თვითონ? კარგი, კარგად ვსწავლობდი და ინტერესიანი ალბათ, ხო? ძალიან ინტერესიანი და როგორც ჩემი პედაგოგები აღნიშნავენ, ძალიან ნიჭიერი და არც უკვირთ რომ ვარ სკოლის დირექტორი. თქვენი პედაგოგები დაგვხვდნენ სკოლაში ისეთები, სანაც ვიც მასწავლებელი იყო? ეხლაც ასწავლიან, ეხლაც ვიც თქვენი მასწავლებელი იყო, არიან ისეთებიც? ჩემ სკოლაშიც არის და მე შემდეგ საშუალო სკოლა გოჩა აჯიხაისის საჯარო სკოლაში დავამთავრე და იქაც არიან ამჟამად რამდენიმე პედაგოგი, რომელიც ჩემი პედაგოგი. თქვენი კოლეგები გახდნენ მერე უკვე თქვენი მასწავლებლები. უფრო სწორად მე გავხდი მათი კოლეგა. კი ბატონო. როგორი ბავშვი იყავით? საკმაოდ მოусვენარი ალბათ. ძალიან ინტერესიანი, ძალიან მოძრავი, გონებრივადაც და ისე ფიზიკურადაც მოძრავი. მშობლები ვინ იყვნენ? და ვინ არიან? აჰა. აი მამაჩემი პედაგოგი იყო, სამხედროს ასწავლიდა. დედა ჩვეულებრივი მოსამსახურე. და ბაბუაჩემი იმავე სკოლაში ასწავლიდა, რომელ სკოლაშიც ახლა მე ვსწავლობ ფიზიკა-მათემატიკას, მაგრამ მეორე მსოფლიო ომის დროს დაიღუპა. დაიღუპა ომში და პედაგოგი იყო? პედაგოგი იყო და მამაჩემი დარჩა პატარა თვეების. და მამა თქვენი სამხედროს მაგ სკოლაში ასწავლიდა? არა, ქუტირის სკოლაში ასწავლიდა და მერე გოჩა ჯიხაისის სკოლაში. და რაღაცა გენეტიკურადაც ეტყობა პედაგოგების იმიდან ხართ, კი ბატონო. კი ბატონო. გარდა ამისა, რა აქტივობებით ხართ დაკავებული, რა საქმიანობებით? ეხლა, რადგან გავხდი ამ სკოლის დირექტორი, ძალიან მინდა, რომ ის ავტორიზაციის პროცესს, რასაც უწოდებენ, აუცილებლად გავიარო სკოლის ავტორიზაცია, მოვიპოვო ამის ისა და თუ შევძლებ ის, რომ არსებობს რაღაცა ისეთი საშუალებები, რომ ჩემი სკოლა გახდეს საშუალო სკოლა, კი ბატონო. ამაზე ვფიქრობ. ვფიქრობ ამაზე. და მე რას ვფიქრობ, იცი, რაღაცა მაქსიმუმს რომ მიაღწევ პროფესიაში, წურავ შენ თავს და მერე სხვა მიმართულებით შეიძლება წახვიდე. მაგალითად, მომწონს მაგ სხვა მიმართულებებიც და კი ბატონო. ვფიქრობ იქაც რომ ვცადო მერე ჩემი თავი. საზოგადოებრივი საქმიანობა ქალისთვის, ლიდერობა არ არის მარტივი საქართველოში ზოგადად, იმიტომ რომ სამწუხაროდ ყოველთვის ისე იყო გაგებული, არ ვიცი ახლა თქვენ რა სოციუმში გიწევდათ ცხოვრება, მაგრამ ზოგადად რომ ქალის საქმე არის უფრო მეტი სამზარეულოში, ქალის საქმე მეტი არის უფრო ოჯახში, ვიდრე დაუშვათ თანამედროვეობაში და საზოგადოებაში. თქვენ როგორ დაძლიეთ ეს სტერეოტიპები და რა მაგალითს მისცემდით სხვა ქალებს იყვნენ წარმატებულები და იყვნენ ლიდერები? აი მაგალითად ჩემ ოჯახში დღემდე არ მოწონთ მე მგონი რომ სპორტის მიმართულებით ასეთი აქტიური ვარ ჩემ ასაკში. აჰა. მაგრამ მე მაინც ჩემი გამო. ძალიან მაგარია, თან დირექტორი რომელიც ფრებურთს თამაშობს. როგორ დაიწყო წარმატების მოსვლა და ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვისაც უმადლით, რომ თქვენ ცხოვრებაში დაუშვათ გარკვეული კვალი დატოვა, ეს პედაგოგი იყო, ოჯახი იყო, ვინმე მეგობარი იყო, ვინ იყო? პირველ რიგში პედაგოგები, სკოლა, რომელი სკოლებიც მე გავიარე, პატარა ჯიხაისის, გოჩა ჯიხაისის სკოლა და მერე ტექნიკური ინსტიტუტი, გპი-ს რო უწოდებდნენ ადრე. ყოველთვის შემხვდა ძალიან კარგი პედაგოგები, კარგი კლასი, კლასსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ძლიერი კლასი როცა და იქაც კარგი კლასი, ჯგუფელებიც კარგი შემხვდნენ და მერე იმ ბევრ კარგს რო ვხედავდი, იმათგან ვიღებდი ალბათ მაგალითს და ბევრ რაღაცას ვსწავლობდი და ვიცოდი, რომ უფრო მეტი და მეტი უნდა მეკეთებინო, უფრო მეტი მესწავლა, მეტი მეშრობა, მეტი უნდა განვითარებულიყავი, თორე ისე ვერაფერს ვერ მიაღწევ. კი ბატონო, რა თქმა უნდა. აი ამან მომცა. რამდენად ემოციური ადამიანი ხართ? აი გარეგნულად თითქოს ეს არ მეტყობა, მაგრამ ამ ორიოდე დღის წინ ჩემმა ორმა უსაყვარლესმა ადამიანმა, ერთი იამზე ფანცულაია გახსნავთ, ჩვენი სტუდენტობიდან მოვდივართ ერთად. პედაგოგი. პედაგოგი და ნოდარ ბარაბაძე, ჩემი საუკეთესო თანამშრომელი. ამ ორმა ადამიანმა ერთდროულად რომ მიიღეს რაიონიდან აღიარება, ეს ჩემთვის უდიდესი ბედნიერება იყო. აი ამ ემოციების დამალვა ძალიან გამიჭირდა. და იმდენად ამახსოვა ამან მე სიხარულით, ნეტა ყველას ქონოდეს თქო, ესე ვფიქრობ და ხშირად ქონოდეს მე ასეთი ჩემს ირგვლივ ყოფილიყვნენ ასეთი წარმატებული და ძლიერი ადამიანები. მართვაში რა უნდა ქონდეს ლიდერს, სკოლის დირექტორს? ყველაფერი უნდა იცოდე. აი ხომ გითხარით, მე ფაბრიკაში მუშაობდი და დავიწყე უბრალო მკერავიდან და მერე გავხდი მწუნებელი ტექნოლოგი და მერე რაღაცის გამო მიმიწია თავის დანებება. ამიტომ მე ყოველთვის ვფიქრობ, ვცდილობ დავიწყო ქვემოდან. ყველა დეტალი და ყველა ნიუანსს მე თვითონ შევეხო, მე თვითონ ვისწავლო, იმიტომ რომ მერე ჩემ თვალებს მხედველობიდან არაფერი არ გამოჩნდეს და ვიცოდე რის ფასად უჯდება ჩემ თანამშრომელს დავუშვათ იმის კეთება და ასე შემდეგ. მე უნდა ვიცოდე ეს ყველაფერი, რომ იმას ვასწავლო. თუ ბრაზდებით? ვბრაზდები, ხო, რაღაც მომენტში ყველა ადამიანი, რა ვიცი. და თუ ერევით მერე ამ ბრაზდს? არა, ძალიან ადვილად ვერევი, შეიძლება 2 საათის მერე ამ ყველაფერმა გადამიაროს ძალიან მარტივად. და რაც ხელმძღვანელი გავხდი, მის ხო, აი დირექტორი, ხო, დირექტორი მაინც მეტად უნდა მოვთოკო. ხო, და აი მაგალითად მე დირექტორები ვიცი ჩემ ბავშვობაში,. სულ გაბრაზებული უნდა ყოფილიყო დირექტორები. ხო, რაღაცა. ბავშვები ხანდახან მოდიან. ჩვენ გვეშინოდა დირექტორის რო დავინახავდით. ეშინოდათ, ისინი პირდაპირ ჩემთან მოდიან და მით უმეტეს რო იციან რომ მე კარგად ვთამაშობ, ყოველთვის პირველი კლასიდან მეათე კლასით დამთავრებული ყველა მოდის რომ დასვენებაზე უნდა ვეთამაშო. და ვთამაშობთ კიდე დიდი დასვენება როცა გვაქვს ცოტათი. რა მაგარია. ხო, იმიტომ რომ მე მყავდა პირველ სკოლაში ილია გენძეხაძე, აზარებდა მთელ სკოლას, ახლაც მეშინია, მის სახელი აგვარი წარმოხდა. მგონი არ ეშინია, ნაგერ ახლახან ნოდართან შესახვედრად რო ჩავედით, ჩემი ოთხი მოსწავლე შემომეფეთა იქედან და ხო, ანუ მეგობრული ურთიერთობა გაქვთ. ძალიან მეგობრული, რა ვიცი, მიყვარს ძალიან ბავშვები. ისინიც ხვდებიან ამას, რომ მე მიყვარს ისინი. რა არის თქვენთვის თქვენი სკოლა? ჩემი სკოლა რა ემოცია? რა ემოცია, იმიტომ რომ ჩემმა სკოლამ მე ყველაფერი მომცა. ის ემოციებიც მომცა, ის ცოდნაც მომცა, საწყისები ყველაფერი მომცა. არა როგორც აი გონებრივ დონეზე, ისე ემოციურადაც მომცა. ძალიან კარგი დირექტორი მყავდა, რომ მახსენდება იმასაც ჩვენ როგორ ვუყვარდით მე და ჩემი თანაკლასელი, ყოველთვის განსაკუთრებულად გვექცეოდა თქვენ ახლა სხვანაირად აღწოდეთ თქვენი დირექტორი, მაგრამ მე უცებ გამახსენდა ჩემი დირექტორი მურმან გორდაძე. მე და ინგა ცაგარეიშვილს ჩემ თანაკლასელს შეგვიყვანდა ხოლმე თავის ოთახში, ხან შოკოლადს მოგცემდა, ხან რაღაცას. კარგი მოსწავლეები ვიყავით ჩვენ და იმიტომ უყვარდით ხო, ძალიან მაგარია ეს, ხო, რა თქმა უნდა. ამიტომ მე ასე მახსოვს ჩემი მასწავლებელი და დირექტორი. კი ბატონო, ხო, მე ცოტა კომპლექსი მაქვს შეიძლება ამ დისციპლინის და სიმკაცრის ბავშვობიდან და იმიტომ ვსვამ ამ კითხვებსაც, მაგრამ სკოლას მოსდევს მაინც, ხო, ამ სკოლაში სიტყვა სიმკაცრე არ არის ახალი, ასე მგონია. მე მამაჩემი ყოველთვის მაკონტროლებდა, მიუხედავად იმისა, რომ ეტყობა კარგი გონება მქონდა და რაღაცებს ეგრევე სკოლაში ვსწავლობდი და სახლში ცოტას ვცუღლუტობდი. ამიტომ როცა ვიცოდი რომ იმას უნდა შევემოწმებინე, განსაკუთრებით ის 16-17 წელი რო გარდატეხის პერიოდი, აი მაშინ ძალიან ბევრი მისი დამსახურებაა. მე მგონი ცოტა შიშიც რომ მქონდა, რიდიც მქონდა ეტყობა და არც ერთი გაკვეთილი სულ არ მივდიოდი. მიუხედავად იმისა, ისტორია არ მიყვარს დღემდე. აი ფიზიკა, მათემატიკა, ეგეთი საგნები უფრო მიყვარდა მათემატიკა, ტექნიკური საგნები. როგორ დაახასიათებთ არა მხოლოდ თქვენს მოსწავლეებს, თუნდაც თქვენი მოსწავლეების მაგალითზე, თაობას, ახალგაზრდობას, რომელიც მოდიან, ჩვენ უნდა შევგრძვალონ, ან ჩვენ მათთან ერთად უნდა ვიცხოვროთ, მათ უნდა მართონ ეს ქვეყანაც, არა მარტო სკოლები, უნდა მართონ ხონიც, ქუთაისიც, თბილისიც ქვეყანა, ან ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაიტანონ საქართველოს სახელი. რამდენად საიმედო ცვლა, რამდენად რა შეგიძლიათ ვთქვათ ახალგაზრდებზე? აი, ჩემი ახალგაზრდები, ჩემი პატარები ძალიან, როგორ გითხრათ, ძალიან კარგი ბავშვები არიან. აი ყველანაირად ცდილობენ, რასაც შენ აკეთებ, მოგბაძონ და მერე იმ რაღაცაში მე რომ ჯობნიან ისე მიხარია, თქვენ ვერ წარმოიდგენთ. არა, მაგარია. რომ რასაც ასწავლი და იმაზე მეც რო გიბრუნებენ უკან. ასეთი არიან ასეთები, ხო? კი. ამას ბევრჯერ მიგრძნია ეს და ბევრჯერ დამინახავს მე. ქალბატონო ანა, ხონზე რას გვეტყვით? ხონის დიდ წარსულზე ისტორია, რა არის თქვენთვის ხონის? ნახეთ, მე სოფელში ვცხოვრობდი და ხონში ჩამოსვლა იშვიათად მიწევდა. 2010 წლიდან ვარ მე ამ სფეროში, პედაგოგიურ სფეროში. უკვე 15 წელია. აი იქედან უკვე აქტიურად მიწევს და აქტიური შეხება მაქვს ხონთან. მაგრამ როგორი, მე ძირითადად ვხვდებოდი პედაგოგებს ტრენინგებზე და ნელა გავიცანი ეს ხალხი და მიმიღო ამ ხალხმაც და წარმოიდგინეთ ახლა ხონის გარეშე არ შემიძლია. ხონი ყველაზე ლამაზია, ასე მგონია. მით უმეტეს ჩვენმა მერმა ისე გაამშვენიერა და გაალამაზა და დარწმუნებული ვარ მომავალშიც უფრო მეტს გააკეთებს, ძალიან ბევრს გააკეთებს. და გადაცემა ნელ-ნელა ფინალისკენ მიდის, ასე ვთქვათ, და დაუბრუნდებთ კვლავ სკოლას. დღეს სკოლა, ქართული განათლება რა გამოწვევების წინაშე დგას და რამდენად გვაქვს ჩვენ ევროპული სტანდარტი, რომელსაც დაწესებულია მსოფლიოში და ითვლება საუკეთესო მოდელად. მე ხშირად ვიცი თქმა ბალტიისპირეთის მაგალითზე, ფინეთის სკოლის მაგალითი, რა ვიცი, აი სწორება აქ მთელ მსოფლიოს იმდენად მაგარია. აი ჩვენ თუ განათლების სისტემამ ფეხი ვერ აუწყვეთ,. ამიუნოვაციებს გლახადაა ნამდვილად საქმე ქვეყნის საქმე. და მე მარტო თქვენი სკოლის მაგალითი არ ვამბობ, ზოგადად განათლების სისტემას როგორ დაახასიათებთ და რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ? აი რაც შემოვედი განათლების სისტემაში, მის მერე სულ ახალ-ახალი გამოწვევები და სულ ვართ როგორ რეჟიმში, იცი, მე პირადად ასე ვარ, რომ ის სიახლეს იმ წელს თუ გამოტოვებ, მერე უკვე ვეღარ დაეწევ. კი ბატონო, ხო, მუდმივი სწავლა მას. მუდმივი სწავლა, უნდა ისწავლო ბავშვებს გადასცე იქედან რაც დასარჩენია, ეტყობა, რაც კარგია, გრჩება შენ მასწავლებელს, რაც დროს ვერ გაუძლებს და მიდის. მერე ისევ შემოდის ახალი. და ამ სიახლეებს თუ შენ მიყვები მასწავლებელი, თუ შენ ხარ ინოვაციური, შემოქმედებითი, ინფორმაციული, შენი საქმის პროფესიონალი, შრომისმოყვარე მცოდნე ხარ, ამ ყველაფერს ბავშვებს ნელ-ნელა ასწავლი, ესე ხო ერთ წელიწადში და ორ წელიწადში არ ისწავლება და თუ ამას ჩვევებს და ნორმებს ჩამოაყალიბებ იმას, წესად ექნება, რომ ყოველთვის რაღაცა ახალი უნდა მიიღოს, ახალი უნდა შეიმეცნოს, ხო? ნელ-ნელა ყოველთვის მასწავლებელი ხო არ გვჭირდებოდა ჩვენ, აი მე დავამთავრე მაგალითად და მერე თვით განვითარებას ვეწევი. აი აქამდე უნდა მივიყვანოთ ჩვენ თითოეული მოსწავლე, თითოეული მოსწავლემ თავისი ადგილი უნდა იპოვოს. ამ ადგილის პოვნაში უნდა დავეხმაროთ და მერე თვითონ უნდა მარტივი არ არის, მაგრამ აუცილებელი. აუცილებლად გასაკეთებელია. ეს უნარები სკოლაში უნდა ჩამოვუყალიბდეთ ამათ. ეს საბაზისო ცოდნა და შრომის მოყვარეობა აი სკოლაში უნდა ჩამოვუყალიბდეთ და მე რო გავუშვებთ და დაფრთიანდებიან, თვითონ მონახავენ თავის გზას. ასე მგონია მე. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა რადიომსმენელებს შევახსენო და ჩვენს მაყურებლებს, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ ხონის რაიონის სოფელ პატარა ჯიხაიშის საჯარო სკოლის დირექტორი ქალბატონი მანანა მიქაძე. ქალბატონო მანანა, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. უღრმესი მადლობა და თქვენც წარმატებები. გაიხარეთ.